αυτό που είσαι με Θεσσαλονίκη Τηλεκομπάνια. Κάω καθί. Τίντα πήρε τερσία πρόγραμμα. Βαρύερη με Αλεξάνδρα Ελίσσα Κυλγαθόρ, γιουρναλιστή πιέζει κατά τη εμά σε μεγάλο τρομπή. Άρα τώρα θα δεν πιστεύω ότι νύχτα εδώ αν είσαι όλα παρά και πήρα τσένιο ασύ τρεσκά είμαστε τότε. Άρα ο πιτσόβουρ Σεφέδρα τα γεγμίλη, άρα τσέχ είμαστε παχουάλτο. Έτσι ο μπρο Σεφέδρα, Σεφέδρη τη Ισπανία. Θα μου σπέσουμε όλα παρά και μπει θέλετε. Πληρώνω το τώρα Ευρώπα, βέβαια, ας επικρόψα καθώς. Είτε καλύτερα τώρα ζόγα τα τασταυλέσμα, ρούσουν αυτοψα τα γαρτσί του. Ες αρίς δέτης μετάτα, βέβαια, επικρόψ, θα ο χεδούρα του κατακαρμπούλη, μότ χώνεμπιν, τασταυλέτης αδμή, δε κονκρετούλα, δε Ευρώπης αδμή. Του τσουέν, καθέλεμπι, δε τσουέν, σακατώ, ήχο, τίμα, δε μέτς, θα τσε ούτλιο, τα ρατζαβούς, Ευρώπα, τα τασταυλέτ. Τα ουκοτήματας, ρα σχέλεμπα, τσουένιγας ακεφεβελή. Αμ τσουένιγας ακεφεβελή. Άρα τώρα, να μτσέσει σιάνσι, τα σχέσας δεδλόμπα, ημισάρον, θα έρθα σιόρισο, θα δεδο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 . Ταχμαρεμπιτ, ουαχμόλες μαμόλωσι, τούντα τάχαλ γόρσι, σοπέλ πέρευσι, κοντόρις χαιούμπαση, ειν κοντόρις χαιούμπαση, ρομαλής, φόδρος. Όλας να κλέβατ γουαχθός, αργές ουαχλώες μαμόλωσι, σακαρτός, ιουρισδικτία, αν, σιωρεού μαμόλωσι, αργές ιουρισδικτία, ειν τεριτορίες δε, Σκηνουαλτέ, αμφλεγόσε, απαζέ. Αλλιώ τώρα, αμή μου πήρε σχάση μα, είσαι σε σχέση με το δόντο, μπιστά χμαρε. Του μπρόλ, κουέλα, ζαβάου, εξπίτσα, ζουργή, ουαξία, δα σάου λεπτά, ρομέλ, κομπλεκτή, ρεύση, ακτή, ουρα, δα ενεργή, ουρα, δε χμαρε. Αν θέμε, ζε, ουσα, ουρα, πιδεύοντελ, κατά θέμα, σι, τρεόντελ, μπαρίερση, τα τάρμο, γιγεν, σου, ενστούμ, ρεύ, σκάνδη, κασία, σα, του, τη, καρσιούλη, κόμπα, χαμπαζή, σο, τα μαλασχία, τα ουιζούρα, βισουλή, λάσα, το, ουστέ, ρεύση, Τα ουίτ ποτσάουμπαρι, πυρόλο και πατών και άνδρες, που είναι μόγμα αρτάλος. Γλυγαλά τα του άρα Ευρώπα, είμαστε λέγει τρατ, ειν τρέισάτ με βρία λεπτόλ με, πέλα σε πίκροψ. Αρ γλυγαλά τα, έτσι δεν είναι και τριάζρι. Τα ουίτ χω τώρα, και είναι μαζε μετ, τα σάουλε της γαν, Ευρώπης γαν, σέρτε βουλιστάτε της γαν, βίδρε, βίδρε, τούντα του πλέμπα γουάκ μου ουίτ χωτ. Αρ ουπλέμπα χωέλα πίσα γουάκ, ο πραλότ, ο μαντουρεύει αρούντα βιχωτ. Он такой весь модес, рак чирот депута, и момент чирот десат гамочин да аспарез Европа, рогоц вам бовт. Да, он да вихоц пхили и маширом седмети гермовит ход. Свен тас мовц ход перо ликши рак винда, рак сурц да, раше гуиц лиарон финмес тхо дахмарева. Дахмарева тук винда, но винда вицоде дахмаребис. Մոտխովնա դա արա խոյլասակի թոզի կատացկոտիս ռոմել չյուն գլացուխեց. Դա ռագույն է չյանա խոնդասալեցիս կնչալի Ragwin da itse, ჩვენ გვინდა რომ ვიყოთ ქართულ ევროპული სახელმწიფო. ეს არის მიზანი ჩვენი. ევროპულ ნაციონალში შემოდის დემოკრატია, იმიტომ რომ ქართულ ნაციონალში დემოკრატია არ აქვს, არ ქონია არასდროს, არ ვიცით რა არის, ინსტიტუტები როგორ მუშაობს, არ ვიცით. ვიცით ურთიერთობები, ვიცით როგორ პირად ურთიერთობებზე ავაწყოთ. Ჩვენი ცხოვრება, მაგრამ ინსტიტუტების მუშაობა არ ვიცით, რა არის კანონი, არ ვიცით. ჩვენ ახვდით და დავხვდით და გადავხვდით მე-18 საუკუნეში. ასე რომ ძალიან მძაფრი ვიტყოდი, ანალიზი გჭირდება ჩვენი საკუთარი მდგომარეობის და ცხოვრების და მერე უკვე დავიწყოთ ლაპარაკი იმის შესახებ, სწავლობთ, როგორ წავალთ, რას ვაკეთებდით, რა გავაკეთეთ, რა შედეგში ვართ. თავის დროზე თქვი ერთხელერთი 20 წლის წინ, რომ შედეგში ვართ მეთქი. დღესაც განაგრძობ ამ შედეგში ყოფნას. ან შედეგში ვართ, ან შარში ხომ? ბატონო. არა, ეს შარი იმ შედეგის ნაწილია, რომ შედეგში ვიყოფეთ. ბატონსაც თქვენ მომართავთ კითხვით. ექსპერტთა ნაწილი ფიქრობს, რომ ევროკავშირმა, მაგალითად და კონკრეტულად ევროკავშირმა საქართველოს საკითხში რუსეთთან მიმართებაში ამოცურა თავისი შესაძლებლობები. ფიქრობ თუ არა ასე და უფრო ხალხურად იტყვიან ხოლმე და ამბობენ ხოლმე, რომ ჩვენ დასავლეთმა გაყიდა რუსულ გაზსა და ნავთობში და ახლა უფრო ეფერება რუსეთს და დავავიწყდეთ ჩვენ. აი ამ მოსაზრებაზე რას ვთქვა? უკაცრავად, საინტერესოა, რა შეიცვალა მას შემდეგ, რაც ვიგრიგობით უცხო ქვეყნების პრეზიდენტები ღამეს ვითერდნენ აქ. და რა შეიცვალა ჩვენის აზრით? ჩემი აზრით შეიცვალა ის, რომ მთლიანად საინფორმაციო ფონია განსხვავებული იმისგან, რაც იყო აგვისტოში. კრიტიკა ქართული ხელისუფლებისა და შესაბამისად ქართული ნაბიჯებისა უფრო ჯალუმად ისმის საერთაშორისო მედიაში. ამას თავისი როგორც ობიექტური, ასევე სხვადია სუბიექტური მიზეზები აქვს. ერთი ის, რომ კაცმა ჭირი მალა და ჭირმა თავი არ დამალაო. მაშინ, როდესაც ჩვენ დღეს რეალურად
ორად გახლეჩილი ცნობიერებით ვცხოვრობთ ჩვენს ქვეყანაში. ზოგს გონია, რომ მოვიგეთ ომი, ზოგი აღიარებს, რომ დავმარცხდით და არაფერი კეთდება ჩვენი ცნობიერების დემილიტარიზაციისთვის. ამას დასავლეთი კარგად ხედავს. და ცხადია, უნდა იყოს უფრო წინსწრები იმ მოვლენებისა, რასაც ასე უყურადღებოდ ექცეოდა ადრე. ჩვენ ხომ მოწმევართ იმის, რომ არაერთი უცხოელი ექსპერტი დასავლეთიდან, რომელთანაც ჰქონდა ჩვენ შეხვედრები, დისკუსიები, ყოველთვის ამბობდა, რომ უბაცავად, მაგრამ ვერ იქნებით აქტუალურნი. აბა გახედეთ, რა ხდება მსოფლიოში. აი სომალი, აი კენია, თქვენ არც ჩრდილოეთ კორეა ხართ, თქვენი საფრთხით არც ირანი. რატომ გონიათ, რომ რომელიმე ძალა ევროპაში გადაწყვეტ ჩამოვიდეს თქვენთან და იყოს რაიმე ფუნქციის შემსრულებელი კონფლიქტში? დღეს სიტუაცია თითქოს უნდა შეცვლილიყო და ამისთვის მზადყოფნა არსებობდა, მაგრამ პროცესი გაიჭიმა. ის სისტრაფე, რომელსაც ჩვენ გვინდა, რომ განვითარდეს მოვლენები საქართველოს ირგვლივ, სამწუხაროდ არ ხელისუფლება, არათუ ევროპას ან ამერიკას, რესპუბლიკელებს თუ დემოკრატებს ურთია. ეს არის საერთაშორისო ურთიერთობათა ისეთი ინერციული სისტემის რეალობა. ამაზე სწრაფად ევროპას შემისაზით არ უმოქმედი არასოდეს, რაც მან მოახერხა გაეკეთებინა ადმისტრაცია. ასკებია, დიდი მადლობა. დღეს კრიტიკა ისმოდა, მაგალითად მიხეილ მაჭავარიანი აკრიტიკებდა ევროკავშირს, რომ ეს განცხადება არის, რომ თავად ევროპა არის მძიმე მდგომარეობაში და მათ არ სულ იმის აღიარება, რომ რუსეთთან მოლაპარაკების პროცესში მარცხი განიცადესო. ეს ტრამპობა თანკობა ბატონმა მიხეილ მაჭავარიანმა. საინტერესო თქვენი მოსაზრება, მეც უფრო თქვენ ევრო ინტეგრაციის კომიტეტსაც წარმოადგენთ პარლამენტში, მის ერთ-ერთი წევრი ვძანდებით. რას ფიქრობთ თქვენ? Ну, первое, чем я меня галго, несколько ор натилат. Это არის პირველი ევროპის საქართველოს მხარდაჭერა და მეორე ის მოლოდინი, რომ გარკვეული სანქციები იქნება რუსეთის მიმართ. მიუხედავად იმისა, რომ ეს ძალიან მჭიდრო კავშირია ერთმანეთთან, მე მაინც მიმაჩნია, რომ ეს უფრო გასწრებული თემა არის. ევროპა არის მზად საქართველოს დაეხმაროს, მაგრამ კაცრი სანქციების მიმართ ევროპა რა თქმა უნდა მზად არ არის. ეს რუსეთს დაუწესებს გარკვეული სანქციები, ეს არ არის მხოლოდ ან მხოლოდ ნავთობის და ამავდროულად ეს არის უბრალოდ იმ პერსპექტივით და იმ ხედვით, რასაც რა მომავალში ვთქვა. სადაც მომავალში პრობლემა აბსოლუტურად აღეთანხმებით, თუ ამბობთ, რომ ევროპა მიმოქმედა მართლა უშეულო სისტრაფით, ერთადაც ის რეაგირებდა ყოველთვის მომხდარ ფაქტზე და მომხდარ ფაქტსა ფიქსირებდა, შემდეგ ამ შემთხვევაში თვითონ კონფლიქტის ველობისას აქტიურად ჩაერია, მიიღო აქტიური მონაწილეობა ამ პროცესების შეჩერებაში და დღესაც მე იმაშნია ის თავის მაქსიმალურ ფიჩარით მონაწილეობს ამ პროცესების გადაწყვეტაში. ასე რომ ანუ ფერმე თან მაჭავარიანის პასუხი არ იზიარებს იმასთან დაკავშირებით, რომ ევროპა მარცხინაა და რუსეთთან. არა, მე მიმაჩნია, რომ რუსეთთან მიმართებაში ეს ორად უნდა გავყოფნა, ეს თქვია, ერთი არის საქართველოსთან მიმართება, საქართველოს მხარდაჭერა და მეორეა რუსეთთან დაპირისპირება და რუსეთთან საქციები. ამ ადგილზე რუსეთი ევროპა ვერ წავიდა, ეს ცხადია, ეს ნათელია. თანაც ალბათ ევროპაც გაგოჩილად ორნაწილად უნდა გაიყოს, ევროპა რომელიც ეს რომ ფაქტობრივად ყოფილიყო საფრთხეს ცეცხლს განეკუთვნებოდა და ევროპა რომელიც ტრადიციულად იყო ჩამოყალიბებული. საფრთხეების ანალიზი ჩემი აზრით ფაქტობრივად უკეთესი არის იმ პოსტსაფრთხეს ცეცხლში, რომელმაც ესე მხატვრული შედეგით თქვა, იცის რუსული შექმნა, რაც წარმოადგენს რა არის მათი რეაქცია, ვნებით რომ უფრო ძიმე არის ისინი, როგორც ჩვენ არიან გარკვეულ მოლოდინში, რომ ძიმე სანქციები და ძიმექმედები უნდა გადაანდეს რუსეთის წინააღმდეგ, ხოლო ევროპა მისი ტრადიციული კლასიკური ენერგიით ცდილობს ნელა მეთოდურად მიიღოს რაღაც გადაწყვეტილებები. რუსეთის მიმართში მიმაჩნია, რომ ევროპა ვერ აღმოჩნდა სათნოდოდ გაბედული, მაგრამ დარწმუნებულია, რომ საქართველოს ახმარების კუთხით ალბათ ახლეს მიხედვით. ეს ისაა, რომ უნგრეთმა და ჩეხეთმა რომ იწნიეს, მაშინ ჩეხოსლოვაკია იყო რუსული ჩეხმა, ახლა იმაზე მეტი, რა ვიცი, ვისუცნობია, მაგრამ სწორედ ისინი არიან ძალიან ცხილები თუნდაც რუსეთთან მიმართებაში. ამიტომ უნგრეთი იყო ერთ-ერთი თავგამოდებული, რომელიც ნატოს ჩვენ ინტეგრაციას ხარშავდა და ბატონშოთა. თქვენ რა ფიქრობთ? საერთოდ უნდა ვიყოთ ევროპის დასავლეთის იმედა თუ